Dilam și dobi să ocurept cronicas. Tchrasadze, ahal ambeps, meni nu ceantura ega gat snopt. Dres Sakartvelos premier ministri Irakli Gharibashvili, Chinetis, Sakhalkho Respublikis, Sakhamtsipo Sabchos premier, Zlitsian Shekhta. Strategiul partnerobis ganvitareba da savaçro da ekonomikuri mimartulebit arsebuli tanamshromloba iqo Sakartvelos premier ministris Irakli Gharibashvilis da Chinetis Sakhalkho Respublikis, Sakhamtsipo Sabchos premieris, Litsiani Shekhodris mtavari gansakhiloli sakitkhebi. Shekhodra Chinetis Sakhalkho Respublikis Publicași Irakli Gharibashvilis vizitii spargleșii Pekinși gaimarta. Gharibashvili magnișna. Cum Chinetii Sakartvelos tui saime do savaçro partnioria, da Sakartvelos umsxile savaçro partniorob shoris mesame adgilzea. Premierma tkuarom Sakartvelo did mnishnelobas anichebs Chinetan sainvestitsio tanamshromlobis shemdgom gazlierebas. Magali Rangishe Khodrebs, Irakli Gharibashvili, Pekinshi dghesats gamartavs, manamde ki mtavrobis metavri delegatsiastan ertat, Chinetis dedakhalkshi, Huawei-s sademonstratsio tsentrs ezqia. Premier's kompaniis direktorta sabchos tavmjdomare momaspinzla Irakli Gharibashvilma, kompaniis sagamopeno darbazi daatvaliera, sadats tsarmodgenilia uakhlesi tsifruli teknologiebi. Shekhodraze Irakli Gharibashvilma da Alian Kuam ganikhiles Sakartvelosa da Huawei-s tanamshromobis perspektivebi svadasva sferoebshi. Aghinishne rom compania Surs, Ulili Sheitanu, Sakartvelos, ambiție, bisahstrule, bașirom, șeknas, ciprului, transportis, logistici, sada, subta energiei, regionului, habebi, romul, bisazie, sada, Europa, sakau șirebs. Sada, demonstrație, centris, dat, valire, bisemdek, Sakartvelos, premier-ministris, pativ, sad, semat, ca imarta, vahșam. Mamă. Chinetii premier-ministris vizitii shepasebisas martol gunchi aghnishnes rom es aris shansi kveqanam kidev erti sando da zlieri partniori sheizinos. Chinetii როგორც დიდი გეოპოლიტიკური მოთამაშე იქნება კიდევ ერთი ძალიან ძლიერი მხარდაჭერი და გარკვეულწილად შეიძლება ითქვას გარანტორიც რომ ეს განეიტრალებს მნიშვნელოვანწილად რუსეთის თქვათ მცდელობას მათ შორის საქართველოს წინააღმდეგ გარკვეული აგრესიისა. ამავდროულად რა თქმა უნდა ეს იქნება კულტურული საგანმანათლებლო გაცვლის სულ ახალი სივრცე. ამასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე ვიხილეთ რომ იდება ხელშეკრულება რათა ჩინური ენის სწავლა და მათ შორის საგანმანათლებლო პროგრამები გაცვლითი პროგრამები დაინერგოს. საქართველოს როლი ასე ვთქვათ თანამედროვე ეკონომიკის არქიტექტურაში განისაზღვრება ის მდებარეობიდან გამომდინარე და უმნიშვნელოვანესი როლი უნდა ითამაშოს რა თქმა უნდა საქართველომ დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის აი უზარმაზარ სავაჭრო ურთიერთობებში განსაკუთრებული საკუთარი როლით და ასე დროს რა თქმა უნდა გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ჩინეთთან ურთიერთობების აი იმ სიმაღლეზე აყვანა რასაც ქვია სტრატეგიული პარტნიორობა. Sfatamit gamagzobt gamoshoba sakcia mtsutebshits Batumis Navsadgurshi sadats Sochidan momovali kruizis shemosva saprotestebe samokhalako aktivistebi da opozitsiuri politikuri partiis tsevrebi gemze rusetis mokhalakhebi imqopebian da Batumis Navsadgurshi daakhlobit dilis 6 saatze shemovida da pirispireba aktsiaze politsielebtan ramdenjerme mokhta Levan Khabeshulma da misam khardamcherebma samartaldamtsveleb sitqire shevratsqopa miaqenes aktsiis monatsilebi sheetsadnen shervghiat jebirebi da shesuliqnen Navsadguris territori ზე დაპირისპირების დროს პოლიცია მათამდე ადამიანი დააკავა. Ჩინეთი
ჩვენ ამ გრიმში არის ყველა პუტინისტი, რომელიც პროპაგანდისტები არიან, ჟურნალისტები არიან, შოუ-ბიზნეს წარმომადგენლები. ფიქრობ, რომ აქ მოძებს, აქ აქვს ინფორმაცია იმას დაკავშირებით, რომ ამათ გადაადგილება სად იქნება, რესტორანში მიდიან სადღაც, მივად, როგორც პოზნერი გავდით, მოწევს ამასაც გაგდება. არ დაუშვებთ იმას, რომ რუსებმა აი там пропагандисты, რომელსაც დარღვეულია ანტისაოკუპაციო კანონი საქართველოს ტერიტორიაზე იარონ რა. აქცია ბათუმის ნავსადგურში გვიანღამით დაიწყო, შეკრებილებმა გააპროტესტეს ის ფაქტი, რომ ნავსადგურის ტერიტორიაზე სამართალდამცველების მობილიზება გამოცხადდა და ტერიტორია ჯებირებით შემოისაზღვრა, ადგილი ჰქონდა სიტყვერ დაპირისპირებას. აქციის მონაწილეები შეეცადნენ მოერღვიათ ჯებირები და შესულიყვნენ ნავსადგურის ტერიტორიაზე. აქციაზე ასევე გაშალეს მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი ბანერით წაწერით ფრიმიშა. როგორც ვითხარით, ბათუმში აქცია მწოთებშიც გრძელდება და დაკავებულია დაახლოებით 10-მდე ადამიანი. სხვა პოლიტიკური სიახლეებით განვაგრძობთ თემებს. პოლიტიკურ წრეებში განხილვის თემა დაპირისპირება ნაცმოძრაობაში. ქართული ოცნების წევრების შეფასებით, ოპოზიციურ პარტიაში მიმდინარე მოვლენები ქართულ პოლიტიკაზე გავლენას ვერ იქონიებს. ესკალაციის ხარისხი იქამდე მივიდა, რომ შეუძლებელი გახდა ამ პოლიტიკური ჯგუფების ერთად თანაარსებობა და ერთად მოღვაწეობა. ეს აბსოლუტურად გასაგებია. მიუხედავად იმისა, რომ ცდელობები ჰქონდათ ყველა დაჯგუფებას ნაციონალურ მოძრაობისა, რომ შეენიღბათ რაღაცა ფორმით და უარეხოთ, ეს ფაქტია, რომ ეს ასეა. უბრალოდ თავშეკავება ახლა საბოლოოდ გაფორმებისთვის, რომ დაიშალა პარტია, რეალურად ერთადერთი შემაკავებელი ფაქტორია. ყველა ცდილობს, რაც შეიძლება მეტი მისაკუთროს აი ამ ნარჩენებისგან, რაც დარჩა ამ ნაციონალურ მოძრაობიდან. რაც შეეხება მელიას кейს, ის რა თქმა უნდა არის უკიდურესად შეურაცხყოფილი, რომ გამოიყენდეს და მოისროლეს გამომდინარე აქედან. ის ეცდება, რომ მაქსიმალურად დააზიანოს ნაციონალური მოძრაობა და მხოლოდ ისე წავიდეს და როცა წავა, სხვაგან ასე ვთქვათ, მისი ინკორპორირებისათვის რაც შეიძლება მეტი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი გაიყოლოს, რომ ეს იყოს მისი პოლიტიკური კაპიტალი მომავალი ვაჭრობისათვის. დავით არჩიაშვილის პოსტი, რომელიც როინ შავაძის საქმეს ეხება, მართველი გუნდის წევრების შეფასებით ილუსტრირება ნაცმოძრაობის რეალური პოლიტიკური სახის. ცნობისთვის, ხელახალი გამოძიების ფარგლებში სერჟანტ როინ შავაძის უკანონო დაკავებასა და განზრახ მკვლელობის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლომ 10 პირს აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. გახმაურებულ საქმეზე 15 წლის შემდეგ 8 ადამიანი დააკავეს, 2-ზე კი საერთაშორისო ძებნაა გამოცხადებული. 2008 წელს ჩადენილ დანაშაულში, რომლის ხელახალი ძიების საფუძველი სტრასბურგის ვერდიქტი გახდა, ბრალი კუდის ყოფილ მაღალ ჩინოსნებსა და ყოფილ სპეცრაზმელებს ედებათ. სისასტიკე, რომელიც ჩვენი ოპონენტების სახეა, ახლა უკვე ბატონი დავით დარჩიაშვილის პირით ალაპარაკდა. თუ ვინმე მოყურა პროკურატურის მოდელირებულ ვერსიას, რომლითაც ნათლად იყო და ნათლად ჩანდა, როგორი სისასტიკით მოკლეს სერჟანტი შავაძე, ასევე თუ ვინმე მოისმინა მაშინდელი სახალხო დამცველის ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რამხელა წნეხის ქვეშ იმყოფებოდა შავაძის მეუღლე, რომ არ დაეცვა მისი საშინლად მოკლული
ქმრის ინტერესები, მე ვერ წარმომიდგენია რამდენად აღვირახსნილი ამორალობის მქონე უნდა იყოს ადამიანი, რომ რამე ფორმით შეეცადოს ამ ყოველფრის გამართლებას, თუმცა აღნიშნულიც ვიხილეთ ამ პოსტში. Sergeant Roin Shavazis meuglem Tsitsino Shavadze imedis qvirastan saubrisas tkva rom qvela is pir ikneba dakavebuli vints aghiara rom Roin Shavazis esrol aseve qvela is damqvetits vints Roin Shavazis mqvelobis sakmeshia gareuli Shavazis meugli shefasebit 8 piris dakavebit samartali mkholod natilobri vaqdga ojakhi mqvelobis damqveti eks magalchinosnebis dasjasats moitkhos თქვენები და წლები არ მეყოფა რომ ვილაპარაკო იმ ჯოჯოხეთ გზაზე რაც ჩვენ ამ ძველი თავრობის წინა ხელისუფლების დროს გამოვიარა ჩემო ოჯახმა ვინც მათი მოხოტბე არ იყო და ვინც ოდნავ მათ მოსაზრებას არ ექვემდებარებოდა ყველა მოღალატე იყო ყველას მოკვლა შეეძლოთ და ყველას გაწირვა ეს კვარები ადრეც იყო ცნობილი თავიდანვე მათ აღიარებითი ჩვენებაც კი თქვენს ისე გამოდის მათ აღიარენ რომ რონ შავაძე დახვრიტეს მაგრამ ის არ უთქვიათ რომ ვისი ბძანებით მოხდა ეს ყოველივე რა თქმა უნდა იმ დროინდელი ხელისუფლება ხელისუფლების სათავეში ვინც იყო მოქმედი პირები სახელების და გვარების დასახელება პირდაპირ მე არ შემიძლია იმიტომ რომ არ ვიცი ზუსტად ვინ დაუკვეთა და დღემდე ველოდები დამკვეთებს თუ ვინ არის და რისთვის გაწირეს ჩემი მეუღლე საქართველოს კომუნიკაციების კომისია და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ევროპელი ექსპერტების ჩართულობით ახორციელებენ კვლევას ევროკავშირის როუმინგის ერთიან სივრცესთან საქართველოს მიერთების მიზნით. კვლევა შესაბამისი სამართლებრივი თუ ეკონომიკური საფუძვლების მომზადებას ემსახურება. ევროკავშირის როუმინგის ერთიან სივრცესთან მიერთება კი საერთაშორისო როუმინგული ტარიფების შემცირებას უზრუნველყოფს. პროგრესის პარლებში მობილურ ოპერატორებთან შეხვედრა გაიმართა. Comunicațiile Comisiei Economice și Ministrul Stanertă a Hortelevs Proiect, Romalic Ucau și Irteba, Europis Romingul Circe Stanier Tebas, Concepția Romosec cu Rom Like at Home, Rațniș Navstrom, Cioanic Cotnis Mokala Kebma, Unda Ședzlon, Analogii Urit Ari pe Bitita Haris Hit Sarge Bloba, Rogor Cioanic Anași, Aseva Europa și Mokalak Europis Asta, Aseva Simetrulat, Mokteba, Europis Mokala Kebis, Vizitise Proiectul romelzeț comunicațiebis comisia standa economicii saministro standertat mușaob dgulismops imasrom cartolim ochmareblebi eurocaușiris ce urcuernepsi aseve norugia și lichtenstein sada islandia și mogzaurobisas mobiluri servisebit sargeblobas și de tarife bitsetleben anu igive tarife bitrat sa cartoloșia agnesul regulația europa și orieta treatmentit lidanariz zalași აქვს კომუნიკაცია ევროკავშირთან, პირდაპირ ევროკავშირის ქვეყნებთან, როუმინგული ტარიფების ჰარმონიზების, ეგრეთ წოდებული like at home პრინციპთან ინტეგრაციის, შეიძლება ერთის მხრივ უკვე ყველანაირი კვლევა ჩატარებული იმისათვის, თუ რა გავლენას იქონიებს ბაზარზე აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებს შორის. Ზუგდიდში ტექნოლოგიური კვირეული დასრულდა, მასში 50-ზე მეტი ახალგაზრდა მონაწილეობდა. ტექნოლოგიური კვირეულის მონაწილეებმა ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიების გამოყენება, შესაბამისი მანქანური სწავლება, კიბერუსაფრთხოების და 3D მოდელირების საკითხები შეისწავლეს. ტექნოპარკში ბოლო დასვენი დღეს გამარჯვებული გუნდებიც გამოვლინდნენ. Ძალზეც მნიშვნელოვანია თანამედროვე ტექნოლოგიურ გარემოში მსგავსი ცნობიერების ამაღლება ჩვენი ახალგაზრდების დასკვნით დღეს წარმოადგინეს საკუთარი იდეებისა და პროექტების საკმაოდ ძლიერი პრეზენტაციები და მათი კონკურსის შედეგად გამოვლინდა გამარჯვებული გუნდი. ამ კვირაში მიმართულებები იყო VR-ის და AI-ის მიმართულებით. გაიცნენ მონაწილეები მათი გამოყენების პერსპექტივებს და შესაძლებლობებს ტექნოლოგიების ინდუსტრიაში ინოვაციების როლზე იყო ძირითადად საუბარი. მათ მიმაჩნია რეგიონში მცხოვრება ახალგაზრდებში სამეწარმეო და ტექნოლოგიური კომპეტენციების განვითარება. ჩვენ აქტიურად ვაპირებთ სამეწარმეო და ინოვაციური ეკოსისტემების განვითარებაზე მუშაობას. ჩატარდა არერთი შემეცნებითი საკვეთო ესა ტრენერები. ეხებოდა ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიებს 3D დიზაინს, რის მეობით ჩვენ შევქმნით ისეთი პროდუქტი, რომელიც წარუდგინეთ ჩვენს კომისიის წევრებს და შემდგომ შევგენით პროექტში გამარჯვება.
საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფინანსური მხარდაჭერი 300 მეურნეობა მოეწყო 4 საპილოტო რეგიონში, ეს არის იმერეთი, კახეთი, გურია და რაჭა, ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი. 4 რეგიონში 48 საწარმო დაფინანსდა, მათ შორის არის როგორც ახალი, ასევე გადაიარაღებული საწარმოები. სახელმწიფოს მხრიდან ინვესტიცია 20 მილიონ ლარს აღწევს. ევროკავშირის საქართველოს მხარდაჭერის შექმნილი 300 მეურნეობა სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ, რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილემ და იმერეთის გუბერნატორმა დაათვალიერეს. Ქვეყნის მასშტაბით აი ამ 4 საპილოტო რეგიონში უკვე დაახლოებით 48 საწარმო დაფინანსდა. Თითქმის 20 მილიონ ლარამდე არის სახელმწიფო ინვესტირება. Ვფიქრობთ, რომ ეს პროგრამა თავის წვლილს შეიტანს ზოგადად ამ რეგიონების ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლად. შესაძლებლობა ჰქონდა, რომ დაგვეთვალიერებია და გვენახა ადგილზე, თუ როგორ მუშაობს ერთ-ერთი კერძო ბიზნესი, რომელმაც ისარგებლა ამ პროგრამის ფარგლებში. Დაახლოებით 400 ბიზნესი დაფინანსდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ეს იყო ინტეგრირებული მიდგომა. ახალი 23 საწარმო შეიქმნა, სადაც რა თქმა უნდა საქმე ჩვენი თანამოქალაქეები შეიქმნა ახალი ბიზნეს მიმართულებები, გაფართოვდა გარკვეული მათგანი და რა თქმა უნდა, ძალიან რეგიონისთვის მნიშვნელოვანი. ეს არის ჩემთვის უდიდესი თანადგომა სახელმწიფოს მხრიდან. ეს მდგომარეობით აქ ინახება რძე და რძის პროდუქტები. ძალიანად ხდება რძის მიღება, წარმოება, ქსელში გატანა, დისტრიბუცია. Festivali Artgeni tradițional Nias Diasamidzis concertit dasrulda. Dasknit sagamos smenelma scenaze arerti kartveli shemsrulebeli khila. Artgeni 2023 regionuli turneti daizo. Festivali pirl ivlis dmanishi Pantianis tbaze kholo 7 ivlis Rustavshi gaimarta. Dedakalakshi ki festivalma starti 20 ivlis aigo da etnografil muzeumshi chatarta. Aghsanishnave rom tsels Artgeni 20 tslis yubiles aghnishnavs. Levandeli festivali ჩვენთვის საიუბილეოა. 20 წელი ალბათ არ არის სახუმარო რიცხვი. Ბედნიერება რომ გაჩნდა ისეთი ადგილი, სადაც წარსული აზმყოს ხვდება, სადაც მხოლოდ სიყვარული არის და ის ემოცია, რასაც ქვია ვინ ვართ ჩვენ და საიდან მოვდივართ. წლების განმავლობაში სიამამრებით ვესწრებე აი ამ არაჩვეულებრივ ფესტივალს. Როგორც მონაწილეობას ვიღებ ამავდროულად თითქმის ყოველდღიურად სტრუმრობ ამ არაჩვეულებრივ ადგილს და ვფიქრობ, რომ აი აქ არის ქართული სული. ეს არის აი არ ვიცი, საოცარი გარემო. ყველა დღეს ვესწრებით Artgenis, განსაკუთრებულია ყველა დღე. სუმთლიად დავიხარჯეთ, იმდენად მაგარი იყო დღევანდელი დღე. ძალიან ვისიამოვნებ. პირველი დღე არ არის, რაც ამ წელს ვარ და ძალიან მაყ ფილიوار მომეწონა და თან ეს წლის თავი რო იყოს და მრგვალი რიცხვი ისიც ეთყობოდა ფესტივალს უფრო მეტად მობილიზებული იყო. Მუსიკალური საღამო გამართა მცხეთაში, ღონისძიების ფარგლებში თეატრონის ტერიტორიაზე მრავალფეროვანი აქტივობები შედგა, ჩატარდა ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა გაყიდვა და საბავშვო გასართობი პროგრამა. საღამო მოწვეული შემსრულებლების მიერ გალა კონცერტით დასრულდა. მცხეთა მთიანეთის რეგიონის მასშტაბით მუსიკალური საღამო უკვე გამართა ყაზბეგსა და თიანეთში, ხოლო 12 აგვისტოს ღონისძიებას ქალაქი დუშეთი მასპინძლებს. Ძალიან ამაღლებული განწყობა, ყველა მხიარულობს და ძალიან ბედნიერი ვარ. Ძალიან სასიამოვნო და მრავალფეროვანი გამოფენა და ასევე არის ძალიან კარგი განწყობა და ყველაზე კარგი ალბათ ის არის, რომ მღერიან და უკრავენ ცნობილი მომღერლები და მუსიკოსები. ძალიან გავეთი ამ ადგილას. ჩემი აზრით ყველაზე მაგარი ტერიტორია ეს. მე ძალიან კარგად გავეთ ამ კონცერტებს. მე ყველაზე მეტად მომეწონა კონცერტი. Randomime regionshi momitsia qopna da qvelgan khedav gakharebul da zan motivirebul akhalgazdebs romlebits modian bavshebtan ertat ojakhebi da zan kargi garemo es ari chven tvisat zan sasiamono da vigeb madgana zan bevr dadebit emotsias saotsari garemoa da vfikrob ro eset sagamoebi eset konsertebi zalian khshirad unda tardebodes imitoro dartsamunebuli va rogorts me ise qvela damstre sazogadoba miigo zalian didi siamoveba. Ბორჯომშიც მუსიკალური საღამო კონცერტი დასრულდა. მუსიკალურად კი ეს ღონისძიება ნოდარიკო ხუციშვილმა, ბენდმა და ჯგუფმა შერეკილებმა გააფორმეს კონცერტი. მერაბ კოსტავას სახელობის სკვერში გაიმართა, აქვე გაიხსნა ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა, გაიმართა საბავშვო გასართობი და შემეცნებითი აქტივობები, შეკრებილებს ფერადი და მხიარული კარნავალი წარუდგინეს. პატარების განწყობაზე ანიმატორებმა და ზღაპრის გმირებმა იზრუნეს. Ახალგაზრდებს მოსწონთ და ჩვენ სასიამოვნოდ ვატარებთ დროს. განსაკუთრებით აი ასეთ დროს.
ჯომში იმდენად სასიამოვნო სიტუაცია, ყოველთვის მისასალმებელია ასეთი სასიამოვნო საღამოები. ყოველთვის ძალიან კარგი ემოცია შენ ქვეყანაში რომ დადიხარ სხვადასხვა რეგიონებში, იმიტომ რომ სულ სხვანაირი ემოციის გასვლა და მე მგონი მუსიკოსისთვისაც და ხალხისთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის კომუნიკაცია. ძალიან ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ ეს ენერგია მიყვება, არ ვიცი, ძალიან დიდი ხანი. Საღამო გამართა ასევე ახალციხეში, სადაც მსმენელის წინაშე თამუნა ამონაშვილი, ირინა ბაირამაშვილი, დათუნა მგელაძე და ქორფა ფელას წარდგნენ. ღონისძიების წამყვანი იყო ნიკოლოზ წულუკიძე. გალა კონცერტამდე ღონისძიების ფარგლებში ახალციხის ცენტრალურ პარკში მოეწყო ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა თემატური ფოტოზონები, სადეგუსტაციო და კვების ივრცები, ხატვის მასტერკლასები გამართა, ასევე პატარების განწყობაზე იზრუნეს ანიმატორებმა და ზღაპრის გმირებმა. Ახალციხის პუბლიკა არის very awesome, მე ეგრე მინდა ვთქვა, ძალიან ძალიან მაგარი. მაგარი დრო ვატარეთ, ვიმღერეთ ყველა სიმღერები. თავი ძალიან გვინდა ჩვენ კიდე დავბრუნდეთ, აქ და დავბრუნდებით კიდევაც უკვე ჩვენი სიმღერებითაც ასევე. წვიმის მიუხედავად ძალიან ხიარული განწყობაა ჩვენს ქალაქში. დიდი მადლობა ორგანიზატორებს, დიდი მადლობა მომღერლებს ყველა, იმისთვის ვინც ჩართული იყო დღევანდელი საღამოს გაფორმებაში. ასპინძის კულტურის და დასვენების პარკშიც მოეწყო კულტურული მუსიკალური საღამო. პროგრამის ფარგლებში გაიხსნა თემატური ფოტოზონა, შემეცნებითი სტენდები, მოსასვენებელი სივრცეები, გამართა საფნის ბუშტების ინტერაქციული სანახაობა, თითების თეატრი, ყვავილების გვირგვინების დამზადება, ბავშვების საზეიმო განწყობაზე ზრუნავდნენ ზღაპრის გმირები, ასევე ჩატარდა ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა. ძალიან ძალიან მოგვწონს და ძალიან კარგია ზოგადად ესეთი ინიციატივები. არ ველოდი ამდენ ნაირფეროვნებას და ამდენ სილამაზე. ძალიან ბევრი სტუმარია ასპინძაში და აი დარწმუნებული ვარ ყველა ანალოგიურს გეტყვით. ვთქვი, ყველანი გვაყოფილი ვართ, იმიტომ რომ ბავშვები ბედნიერები არიან, ხალისია, სიყვარულია, სიტყვა და ბავშვების სიხარული და ბავშვების სიყვარული გადამდებია მე მგონი ყველასთვის და შვენიერი საღამოა. ძალიან კარგი ასეთი გასართობი საღამოები, რადგან ახალგაზრდებს ჭირდებათ განტვირთვა ზოგჯერ და კარგი ხემა თუ გერჯულა გამართება, ზღაპრის გმირებიც არიან. სამეგრელოში კი მუსიკალური საღამოები გრძელდება. ღონისძიებას ამჯერად მარტვილის მუნიციპალიტეტმა უმასპინძლა. მუსიკალური საღამო საბავშვო სპექტაკლით გაიხსნა, შესრულდა რამდენიმე მუსიკალური ნომერი, გამართა სემინარები სხვადასხვა თემაზე, ასევე საბავშვო წარმოდგენები. პარალელად მოეწყო ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა. ღონისძიება გალა კონცერტი დასრულდა, რომელშიც ჯგუფი გუპილენდი და ფორტე მონაწილეობდნენ. მუსიკალური საღამოები მომდევნო დღეებში სამეგრელოს სხვა მუნიციპალიტეტებში ჩატარდება. ადგილზე წარმოდგენილი გვაქვს სახლში დამზადებული რძის პროდუქტები, მსგავსი ღონისძიებები მარტივად რომ ვთქვათ ჩვენთვის არის უფასო რეკლამა, რადგან ჩვენ შეგვიძლია მოვიდეთ ადგილზე, ფართო საზოგადოებას გავაცნოთ ჩვენს მიერ წარმოებული რძის პროდუქტები. როგორც ყოველთვის ძალიან კარგი მიღება იყო, ძალიან თბილი საღამო გამოგვივიდა და ყოველთვის დიდი სიყვარულით, დიდი სიხარულით ჩამოვალთ ხოლმე, როცა ამის საშუალება გვექნება და მოვეფერებით კიდევ ერთხელ ჩვენს ვიფას მენეს. ძალიან კარგია, რომ ეს რაღაცები ტარდება სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. ბავშვები ახალ-ახალ რაღაცებს სწავლობენ და ახალ რაღაცებს ნახულობენ. და ძალიან კარგია განვითარებისთვისაც. ქრონიკა 9 საათზე ამიდა ასრულდა. ახალი ამბები პირდაპირ ეთერში 11 საათზე ნათია სონღულაშვილთან ერთად დაბრუნდება. მე ხომ ამბეგემ შეტყობებით მალტურა დღევანდელი ნახვამდის.